Salamit, salamit, salamit. Povli agar ari? Ak ar ari, tore. Iket ari. Ikitats ari. Magrab ek ist povli agar ari. Dila, 10 saati xteba. 10 nakhvaria. Khoda, ekhla rato gadavtsuri ase dila adri shebovardna. Imitom დღეს ყველა ვარიანტში ეს გავამაგრო სოდის შემცვლელი დღეს ყველა ვარიანტში უნდა დავამთავრო ის რაც დავიწყე რამდენიმე ხნის წინ და გუშინ წინ აჰა ესეც ის იგამაგრეთ მაგრამ კიდე მოგწყდა და დავამაგრე ხოდა უეჭველი უნდა დავამთავრო რადგან ჯერი ის რომ ინტერესი ის არის აცდენილობა აქ და ინტერესა ხალხს და სერიოზული გრამატიკულის დაუშვი ხლა შეცდომა სულეთი წამით უკაცრავად აი ეს ხოდა უნდა დავამთავრო, სხვა გზა არ არის. გავყავითავი, უნდა დავამთავრო. ეხლა რას ვაკეთებ? აი ეს იცი რა დრო არის? ეხლა უტანე ბავშვებს კაკაო. არ დამისხია ჯერ. ხოდა. და წავიღო. არაფერი მე არ გამიკეთებია. დღეს საერთოდ сай это та перика мкетели да када приус дафис я хотела месячмент ставки что-то шефтеба куши да шарагас ед мохаша хоцса да им цен сараугули полме имаши улбоп полме им тавиан пулепс да могле твичкали магис гаморо первый видео давзо радган унда давзо куши нет шекитва дамишвес да барем маг шекитвасац ესე გადავირბე და გეტყვით. ბარბარე გავუშვი მაღაზიაში და მოიტანებით ყავა. ესე ესპრესო ისუ ჩემ დროს რო დავთავებ. და ძირითადად ვსვავ ხოლმე უკვე რამდენი ხანი არ ვიცი. ამ მასაც კი ვსვავ, მაგრამ ძირითადად ვსვავ ხოლმე. უნდა ეხლა. და შეიძლება ეგა მაქვს. რა და მოკლედი საერთოდ მოჩნდა და მომიტანა ნალექიანი. მაგრამ არა უშავრა. დამიძალა მოდუღება ახლა. და იცი რა ვიძავე ხლა? აა, ეგე ვაკეთებ ხოლმე. შხიშხილა, ამას ჩავყრინე. ეხლა საქმეს გადავდოთ. გასავშვები და ეხლა ავიღე საკვაოდ განძლე ჭიქა, რომელიც 6-დან 2 ცალი გამაკ. და ეს იტას გამათბობელს, გამაცხელებს. ყუნას ტელევიზიის გვერდზე დგავარ. ვაცხავ წყალს და ვდგავ ეგრე ზედ, ფეჩზე, კიდე გამათბობელზე თურაც არის და ადუღებს, ბორომდე როა ქაწეული ადუღებს. და აქ იცი ეს გემო ადრე ქუჩები რო გქონდა ხოლმე ვისაც ახსოვს ზემოდან დაალაგებული ყავა მთელი უბანი რომ მოიყრიდა ხოლმე ჩვენ მაშინ თავს და არ ახონდა მშრომელი გინდა ჩვენები უბანში ერთმანეთთან ხო დადიოდნენ ხოლმე ქალები და ყველას ახონდა ფეჩი ამ მაშინ სადიყო გაზი მე შემოვიდა ცოტა მოზრდილ ბავშვობაში ხოდა ეს ფეჩზე დაამწყრიებდნენ ყველას თავისი ჭიქა ქონდა ხოლმე და სანამ იჭორავდნენ, მოკლედ ყავაც ადუღდებოდა ხოლმე. და ვისაც გაქვთ ის ყავა გასინჯული ის არის. რაღაცნაირი არა, ეს კაფირო ზემოდან აქ არს მორევა, არც მოტლაკუნება, არაფერი არ უნდა. ხოდა ეხლა ამ ვიდეოს ჩავწერ, არა ჯერ წავალ ბავშვებს იმას და უსხავ კაკაოს. რო მე ის უნდა დავიწყო, უნდა დავამთავრო, ლაკს ვერ წავს, მე გუშინ გითხარით რატოც ვერ წავს, იმიტომ რომ გას ცოტა ამქონდა და გაფუჭდა.
არაუშავრა ლაკამდე მივიყვან და ლაკს მე წაუსმენ და ლაკიანსაც გაჩვენებ. ლაკი უკვე ბოლო ეტაპია და დიდად აღარ არის მნიშვნელოვანი იმ ვიდეოსთვის, იმიტომ რომ ფერი იგივე იქნება, ყველაფერი იგივე იქნება, ლაკი უბრალოდ იცავს დაზიანებისაგან და კიდე იმისაგან რა ქვია. აი ხელს რომ მოკიდებ რაღაცა კაკაოსაც ჩამიდიე. არ მოკლედ ნაკეთობა იქნება შეგრძნობები და არ ეტყობა ხოლმე რომ ის არის გაკეთებული ქაღალდი. აი ეს მე ჩემ ყავას თავდავ ხა და ყველა ვარიანტში დავამთავრებ დღეს, თუ არ დავამთავრებ ჩემი არქის გამოწერა გავქმეთ. ჩაუწიე ქალო და ყუდი. ნინო, მიდი ერთი ჭიქა წყალი გამომიტანე. ყავა უნდა დავდგა ფეჩზე. ჩქარა, ქალო, ჩქარა, ბარბარ, ეს არ დაშრა. იქ დაკიდე მე. ხო? იმიტომ რომ ის ამაქ ხოლმე უნდა ეგ წადი მიდი დაკიდე იქა. იონის ხალათით შეიტანე. გოგო, კუჭიდან მოიწყვიტე ეს წყალი. ფეცსა დავადო ესა. ოჩახ დამბლა. აუწია. არა, მოიტანე ცოტაც. შედგა. გაიჟღინფა. აი ეს ოთნიდა საბანდეო. არა, ეს რო დულს დაიწებს იმას იზავს ჩავაიტი. ეს რაღაც მიჭირო, გაუმარ ხო? არა, მანდ დაკიდო პლასმასია. გარეთ. ოჰო. ხა განახებს თქვენცა. თქვენც. კოზი აღარ არის საჭირო და ეხლა ადუღდება. სანამ მე ვიდეოს ჩავწერ, საკდავდო? მოდი ეგ დავდეთ და მე გავწერე. სანამ ვიდეოს დავჩავწერ. სანამ ბავშვებს ვაჭრო, ნინო ჩაუწიე ქალო. შენაკაკ. ბარბარე. ჩაუწე ორი წუთი. აი ეგ იყოს დაბალ. თუ ნუ გამორთო ხომ. ჩავწერ უცბად ვიდეოს. მერე ალბათ ნახევარ საათს მივცემ ჩემ თავს რომ უცბად შევაუქროლო ყველაფერს. სულიერებს და უსულოებს და დავიწყებ, იმიტომ რომ მართალია მზიარ არის, მაგრამ ფანჯარაზე კარგი ნათება არის. და განათება არ დასჭირდება და ფერები უფრო კარგად გამოჩნდება და მაგიტო ვიჩქარე ფაუცილებ. და წეღარ დავიწყე ერთი მიზეზი, თუ რატო ვერ ჩავწერდი ხვალ კინდა ზეგ მაგის დამთავრებას. ხვალი მივდივარ ზევით ბიძა ჩემთან. მე ხარ დავასხი. არ გავწუნკლო. ხო და ვერ ჩავწერ, იმიტომ რომ ხვალ არა და ზეგ არის პაპას 40. და უნდა გავამზადოთ რამე რუმეები და ბიცურას უნდა მივეხმარო, ასე ვთქვათ და მოკლედ ხვალე მთელი დღე ვიქნები იქა. პაპის მკვლელიც იქ იქნება და თუ დავთანხმდება ვიდეოს ჩავწერ მაგასთან. გოგოები და ის ორი გოგოები და ნაჩი ორი გოგოები. მეტად მასწავლა ქართულს მე. არა, ის ბრალი არ არის. ხა? დანარჩენი ორნი დედი ბიძაშვილები. სავარაუდოდ ზე გამოვლენ. დარე და ნინო. ხო და მაგას ვეღარ დავამთავრებ და საერთოდ მჩვევია ეგ, თუ რაღაცას არ გავაკეთე, ძალიან იშვიათად ხდება ხოლმე ეგეთი რამე, იმიტომ რომ თავს ვაიძულებ ხოლმე ყოველთვის რომ დაწყებული გავაკეთო და თუ ის მაგალითად არ გავაკეთე, კარგად ბრძანდებოდეს სულ.
აი განახოთ ახლა ჩემი პური. როგორ მაგრა დავჭერი. ხო ჩემი დაიდები გამოდიას. ო. ნანა დღეს გამოაცხე პური. გუშ ხვა მომდი უნდა გამომეცხო. დღეს გამოაცხე. მე პურს ვატანდი ხოლმე მარტო კაკაოს არ უსვედი არაფერს და თქვენც ეგე გასინჯით რა ვიცი. მეც ეგე უფრიელია. ხო. პური მიატანე გოგო გადაისა რომელი გინდაoverline დაიჭირა ვიცი. აჰა ეს მაგალი წაიმე რა თორე ის გადაინთქიულებს ეს საბუეტი და ხესენს. დაიჭე სორი ნააჭერი. მოდი აბა ამას გამოგიხურა. უცბად ჭამეთ რომ უცბად უნდა დავარაგოთ უცბად აი ახ დაჭიკი ან მან საჭიკი სადმე დაჭიკი და ხო იცი ცხელი რძის ამბავი არ დაიწვა მაგით თორე მე რაღამე გადავასხი ჩემი ყავა ჯერ არ იქნება და მოდი მაშინ თქვენ რო ყავასთან გეჭორაოთ გავთიშავ ახლა კამერას ყავა ადუღდება ალბათ 5-10 წუთში არც კი და მანამდე რასაც მოასწრებ შემოუქროლებ ლოგინებს უფრო წინწაგდებული საქმეა მაშ. აი აქ ამახ, გამშრალ. კატას უდებ ხოლმე კიბეზე თავი, აქ რო წევს. ესეც ესე. მოდი ყავას დაველოდოთ და მე რა შემოგიქროლებთ აუცილებლად. ბრუნდით. ხუთამდეა? ხო იყოს არა უშორა შემიშლის. ცოტა ხანი ღადა. აგეცლებით აქედა. შენ მართლა ქართული ხო გაგსასწავლე? 2 საათზე გაგაკვეთილი. კიდე кай გაგახსენ. ნინო საყვარელი მულტფილმი. შონი როგორ აქვს ბარბარე? შიპ შონ. ხო თუ როგორ? რაღაცნაირად. ცხარი შონი რა. ორი კაცი როარია. ხო, აი ძალიან მაგარი მულტფილმი არის ესეც. იმას რა ქვია? იმ ორ კაცს ბარბარე. ვერა. ხო, იცი როზეც. მაგრამ არ ვიცი. აკი. ეონა მე შე სუდა რა გასე პატარა სახლები. მე მეპი და
რაღაცა და მეპიო რა. ეგ უყვართ, ეს უყვართ, ჩარლი ჩაპლინის მულტფილმები როა, ის უყვართ, ძალიან მაგარი არის. მეც დიდი სიამოვნებით უყურებ ხოლმე იმას, სასაცილოა ძალიან. აუ ეს არის უყურს ჩაპლინი. მიდი ჩაპლინი ჩართ. ხო რა ვიცი რა, ეს იყვით. აჰა, ეს მოცების წიგნი შეიტარა, წუხელი დამჭა. ეს ეკლესიაში რომ დავიწყე სიარული, მაშინ ვიყიდე პატარა წიგნები 4-4 ლარი მივეცი. ეხა არის დასკოჩი, ლინდენად ეკლესიაში. აა და ეს ვიყავი მე 11 კლასში რომ მიველი, მაშინ ვიყიდე ეს წიგნები. შიგნით კი იკითხება, მაგრამ თვითონ ესენი დაზიანდა და იმდენად მიყვარს და იმდენად ხელში მეჭირა ხოლმე, რომ იცი რამდენ წიგნები გვაქვს ესეთები ლოცვებისა, მაგრამ არა, აი ეს რაღაცნაირად ჩემია და ჩემია. ხო იცი რაც უნდა ალაგო თავის ადგილზე. ხო და ეს ადუღდა ყავა. ეხა ვერანაირად ვერ დავაყენი, რომ ყავაც დაინახოთ. ოღონ თანო ფიქრობ, კაი რომ ვერ ახედა. ფურცელზე მიდე. ის ისინი არა მაქვს აქ. დასადებები კუხნაში, ჩემ კაბინეტში ბევრი მაქვს და აქ არა გავითვალის წინ. ჭიქარი ჯერ ცხედი, ამ წუთას გადმოვიდეთ. მოდი ეს ფონისთვის იყოს აქ. ძალიან სუბუქია. და ფიქრობ, რომ უნდა გამოვიყენო აუცილებლად ძირზე ჩვეულებრივი კენჭები, ჩვეულებრივი ქვები, რომ იცი რა, განა არამე მოვა ან გადაყირა. გადაყირავების შანსი არ არის, მაგრამ მაინც რო ან ახელის მოხვედრაზე რაღაცას უდაბლა რო არეკდოს, რამდენიმე ადგილას გაუკეთებ იმ სიმძიმეს ქვების სახით, ოღონდ ისე რომ თვითონ ინტერიერს მოუხდეს, ისე რომ დაამძიმოს ძირი და არსად აღარ წავიდეს. აი ეს. ეხლა აინტერესებდათ ის რაღაცა, ადრე გოგოებმა მირჩიეს მანიკური ვითარი. ოღონდ სახელი დამავიწყდა, რა ეხა დაბლა მაქვს, თორე განახებით. ავეში იყიდება უმოკლედ. მანიკურის უფერული ძალიან კარგი აქვს ჩხილებისთვის და დავაყენე საშუალო და ვიყიდე როგორც იქნა. და მეოთხე დღეა ჯერის წავისვი, მერე მანიკური წავისვი. მეოთხე დღეა, იმის მიუხედავად, რომ წყალი ცავავსე, დავრეცხე ისიც, ისიც მანიკური დგა ადგილზე. მეოთხე დღე ხახნო მანიკური არ გამცლი, აი, არ გამცლი. ერთი კიდე რა უნდა ვთქვა? რა შეკითხვა იყო, იცი? ერთი, აი, ხლავ ვინცაო მაგალითად გადაწყვეცო ვიდეოების გადაღებასო. რას ურჩევდიო? ჯერ მე რომ მეკითხებია. იმიტომ რომ მეც ახლა დავიწყე და მეც აზრზია რა რა მისიქით რა ხდება. შემეკითხრენ იმ კოდზე. არ მოსულა. ჯერ ისევ ჰაჩიკოს ავითავ ზივარ და ველოდები მეც. გავგზავნე მეორე მოთხოვნა და 2-3 კვირაში თუ კიდე არ მოვიდა, კიდე უნდა გავგზავნო მოთხოვნა. თუ კიდე არ მოვიდაო, ჟანასგან ვიცი, ეგ ჟანა მასწავლა. მერე პირადობის კრინებს თუ პირადობას რაღაცას მომთხოვს ერთ სიტყვით და არ ვიცი. ეგ არ ვიცი, მაგრამ მანამდე რაც ვიცი იმას გეტყვი. როგორი ვიდეოები უნდა გადავიღო? ეგ უნდა აირჩიოთ თქვენ, ვინც გადაწყვეტ, ხო? როგორი არავითარ შემთხვევაში არ დააკოპიროთ სხვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი აკეთებს ეგეთ რაღაცას, გინდა უცხოელებს და ისიც, ანუ ვიღაცა რო აი დედანს რო ეძახიან, ანუ ვიღაცა რო პირველად გააკეთებს იმას რო გადააკოპირებენ, არც იმდენი ის არ აქვს ნახვა, არც იმდენი იმენად საინტერესო არ არის, იმიტომ რომ ის უკვე სხვისია. აირჩიეთ რაღაცა თქვენეული, გინდა ყოველდღიური ის გადაიღეთ, გინდა ის, მაგრამ რაღაცა მომენტში მაინც ჩანდეს, რომ ის არის თქვენი. სხვადასხვა რაღაცა მრავალფეროვნებად, მაგალითად ერთი დღე მაგიტოც დიდობ ხოლმე, რომ ეხლა ყოველდღე ქათმებს ხوار გამოუშვებ, ყოველდღე შახშას ხوار დავიძახე და პერიოდულად ასეთ რაღაცებსაც გავაკეთებ. ჩემთვისაც კარგია, იმიტომ რომ ახალ წლებს რომ ვიყიდე გუაში, ის ჯერ არ გამომიყენებია და მინდა რომ გამოვიყედო და ჩემთავე ვაიძული ასე ვთქვათ, ამით რომ თქვენც რომ მელოდებით, რომ ის რაღაცა პერიოდი დავჯდე და მეც გავაკეთო ეს ჩემი საყვარელი საქმე. იცი რამდენჯერ დავიწყე ვიდეოებში, ცოტა თქვი რომ ამაღამ დავხატავ, ამაღამ დავხატავ, მაგრამ როგორც კი ტახტს მივეყუთები ხოლმე,
მიუკვდები ხოლმე, დედას აღარ ავყავარ ხოლმე და ასე რომ ეს ჩემთვისაც დიდი ის არის, რომ ჩემი თავი ვაიძულე, რომ გავაკეთოთ ჩემი საყვარელი საქმე და თან შემოგთავაზოთ ესეთი რაღაცა სხვადასხვა სიტუაცია, რომ ერთი და იგივე არ იყოს. ანუ ვინც რაღაცას დაიწყებთ, შეიძლება ვიღაცას გავდეს, იმიტომ რომ ყოველას აქვს ყოველდღიური ცხოვრება და ყველა რაღაცა ერთი და იგივე საკეთებს, სიტუაციაზე ვიღაცა საჭმელს აკეთებს თუ ვიღაცა რას აკეთებს, მაგრამ რაღაცა მაინც იპოვეთ, რომ იყოს თქვენი რაღაცა. ეგ მეორე. ხო, რაც შეეხება, ეხლა რა სავარ დაკურვებული. მეც გამირბის ხოლმე თვალი. ტელეფონით როცა ვიღებთ ხოლმე ვლოგს, თუ ვლოგს, თუ ბლოგს, თუ რა ვიცი, რასაც ქვია. ვინც ცოტა შორს არის, კიდე აიხლა რომ გამოვიჭე, კიდე არაფერი, მაგრამ ძალიან ბევრი, აი მესე ვერ გადავიღებ, აი. ეხლა თვალებში ვიყურებთ, ეხლა არ გიყურებთ. რატო? როცა ძალიან ახლო ხართ, აი ძალიან მინდა რომ ბევრმა გაითვალისწინოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრზე დავაკვირდი და მე ჩემ თავზეც დავაკვირდი სუსუ ადრე ვიდეოებში, თუმცა ეხლა უკვე ვიცი სად უნდა ვიყური. როცა ახლოდან იღებთ ვიდეოს, არავითარ შემთხვევაში კადრში არ იყუროთ. ეხლა ხო ჩანვარ მე რო ვიღებ ტელეფონში და უყურებ ჩემ თვალს სიტუაციაზე, აი ამ წუთას. მაგრამ თქვენ როცა მიყურებთ, მე თქვენ თვალებში არ გიყურებთ, იმიტომ რომ მე ჩემ თავს უყურებ აქ, აი აქ. როცა ვიდეოს იღებ, უნდა იყურო იმ კამერაში, აი იმ ერთ წერტილში, აი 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 აქ. როცა დამინახავთ, ან როცა გესაუბრებით, აღმოჩნდეს, რომ მე თქვენ თვალებში გიყურებთ. არავითარ შემთხვევაში თქვენ თავს არ უყუროთ, უყურეთ იმ პატარა წერტილს, რითაც იღებთ კამერას. გუშინაც შევამჩნიე, გუშინ წინაც რომ ძალიან ბევრს რო გადავავლე თვალი რა ვლოგერებს და ყველა იყურება გვერდზე. და დამაინტერესა რომ რატო და მე მივხვდი რომ ეგარ აა მომეთი გოგო ეგ. მე მივხვდი რატომაც. ყველა უყურებს თავის თავს, არ უყუროთ თქვენ თავებს. ერთი ანარეკლით ჩანხართ რო კადრში ხართ მთავარია და უყურეთ აი ერთ პატარა წერტილს. ის პატარა წერტილს ის რითიც იღებთ. იმიტომ რომ როცა უკვე ეხლა თქვენ დამინახავთ, მე გიყურებ თქვენ თვალებში. როცა ახლოდან არის ხედი რა თქმა უნდა და კადრი უბრალოდ და როცა ახლა მე გავიწევი თქვენ ვერც შემამჩნიეს თვალში ვიყურები ალთას თუ ბალთას. ხო და ეს ეგ მინდოდა მეთქვა. ამაცობაში ყავა გავიცივდა. არა, ჭიქა გაცივდა. ნინო ჭიქი წყალი მომიტანე, გუში ნანა მათქო რომ ყავას რო დალევ წყალი მიაყოლეთო. რატომაც არა. მომიტანე. სხვადასხვა მართალი არა, ხო ვიცი რომ იყო. წუხელა თქვა არა, წუხელ მივწერე თუ არ მიყურებ მე კინანას. კომენტარებში მივწერე. ამაღა მოგელანდები მე, ყოველგან მოგელანდები მე. ხიდა ხარ არა გიყურებ. ვიცი რომ მიყურებ რა და მართალია. იწმინდება, თირკმელებს ჭირდება წყალი, რომ ეს ყავის რაღაცა ისის გადაამუშავოს მართალი ხარ და ვისაც კიდე აინტერესებს ყველა თურქულ სერიალში, აი დააკვირდით, როცა ყავას სვავენ, გვერდზე უდგათ წყალი, როცა სტუმარს ყავას მიართმევენ. ყავაზე ერთი ბეწვი მომიტანა და კიდე 2 ლიტრა. ყოველთვის ატანენ ხოლმე, ატანენ არა, ყავას რო დალევენ, მე წყალი უნდა დალიონ აუცილებლად ერთი წყალი. ეგ მართალია. აი ესეთი ორი ჭიქა მივასიკვდილე და ეს ერთი წალიღა გვაქვს. ორი? ხო. ჯერ ერთი ხო გავტეხე. მე მეორე აღმოაჩინა ლაშამ რომ მე სამი ხონია. ისიც მივამტურია და ხა ეს დარჩა. ამას რო დავამტრო მე უნდა ჩავალაგო ჩემი ლამფა კერასინკა მურაბის ქვები და წავიდე ქვები. გუშინ ბევრმა მომწერა კიდე სად ვცხოვრობ. მარტყობში. და კონკრეტულად უბანში, რომელ უბანშიო, იმიტომ რომ იცი რატო? ძალიან ბევრი არიან აქედან წასულები ემიგრანტები, რომლებიც მიყურებენ მარტყოფელები ძალიან ბევრი და აინტერესებთ რა ადგილას ვცხოვრობ. სოფელში არის ერთადერთი საავადმყოფო, ჯერჯერობით, იმიტომ რომ ქვემოთ მე მგონი საავადმყოფო კეთდება კიდე დიდი. ადრე ვიდეოებში განახეთ. ან სადაც საავადმყოფოა, იმ უბანში ვცხოვრობ მე.
აქ დავიბადე რო იტყვენ, აქ გავიზარდე. ანუ ამ სამათ ყოფაში დავბადებული ვარ, თბილისში არა, მე კარენოი ისა ვარ, მარტყოფელი. აქ დავიბადე, მე წავალი ქვემოთ ვიცხოვრე და ისევ აქ ამოველი. დაუბრუნდი იმებს, ფესვებს. აი ხლაც იქით ვიყურები, აი, აი. მე შემეშლება მეც. დედა. იქ უნდა წერტილი წითელის გავაკეთო, რომ იმას უყურო ხოლმე, რა. ეს ეგ რო არის სამ ყოფა, სადაც ჯიანაზე თამუნა რა ლიანა თამუნა? აკა გოგო აი ქო სამ. ხა, ლიანა მან მიდიოდა ხოლმე. ხო, ხო, ეგ ინტერეს, ხო. მაგ დავიბადე მე. მეც და ჩემი ერთი ძმაც მე მგონი, თუ მეორე. არა, მე. მე ისინი არ არიან მარტო ფილისელები არის. აი ასე ხვალე ვნახოთ ხვალინდელი დღე როგორი იქნება ვიდეოს გარეში არ დაგტოვებთ ნამდვილად იმიტომ რომ ჯერ იმიტომ რომ ვიცი რომ მელოდებით და თქვენ ნინო უნდა დაეჯახო ეგეც ამომიფირქო ეს ყავაცა წალიცა და რა ვიცი აბა ჩაუწი ცოტა ხან არა უშავ ცოტა ჩაუწი ეს ბოლოდ თუ წამოგიხტი ახლა ანი სად არის მოიცა ის პატარა ხუმი სად არის აი ტელევიზორისთან ტელევიზორიდან ჩაუწი. აჰა, ეგრე. და ძალიან ფეჩთან უდგახარ და დაადდობ მოკტანსაც. ხო და ხვალე თუ იქ ავედი, ან იქიდან რაღაცას მაინც გავაკეთებ, ხვალინდელი იქნება ხუხუნის დღე, იმიტომ რომ ამ საქმიანობაში მე ჩემ ბიძაშვილი, ბიცოლაჩები და ბაბო ყირთაბალა ვიქნებით რო იტყვიათ. ხო და პაპის მკვლელი თუ დაფთანხმდა ჩავწერ რა. პაპის მკვლელი. ეგრევე ძახი, ამ წინებზე მირეკავს და მადონა შემიცვლია პაპის მკვლელით, მაშინვე იმ დღესვე კაცის გარდაცვალების დღეს, როცა დავადგინეთ რომ ამან მოკლა პაპა და რაღაცა გრძელი გრძელი რაღაცა მირეკავს რა, პოთი იწება და ჯერ მე თვითონ შევწვი, იმიტომ რომ არ მოველოდი და დავაკვირდი პაპის მკვლელიო. ესე იგი, სანამ მე უპასუხე, ჯერ მე ვიცინე. ხო და პაპის მკვლელსაც განახებთ. იმედია. თუ დამთანხმდა. და რაღაცა ვიდეოს შემოგთავაზებთ, იმიტომ რომ წინაზე რომელ კადრშიც ბაბო გამოჩნდა, ძალიან ბევრს მოეწონა და თავიანთი ბაბოს და ბებიების, მე ბაბოს ახმარო, ბებოს ვერ ახმარო, იმიტომ რომ ბაბოთი ვარ გაზრდილი, ბაბო, ბაბო, ბაბო. ესე ვთქვათ წარმოსახვები, გახსენებები და ძალიან თვილი დრო გახსენდა ბევრს და თუ თვითონ ბაბოც დამთანხმდა, იმიტომ რომ მაშინ ხო გახსოვთ შილაკზე რომ კადრში მოხვდა და რა სიტყვიან ქაო გამლანცხა. რა სიტყვიან რომ ხარ ისაო კაცი მოუკვდაო და შილაკს ვიკეთებდიო? ხო და ნახოთ, ჩუმად მაინც გადაუყებ. აი ესე გავაკეთე. ეხლა უცბად ყავას გადავკრავ. ძალიან კაი იყო, უცბად მოვასწარი ყველაფერი. ეხლა რაც ეჭამეს ის ჭურჭელი გადამჩა და დავიწყებ ამის გაკეთებას, თან ნინოს მოვისვა გვერდზე და ნინო, დასაწერები გაქვს ქართულში. მაკი. ხო, წასაკითხეთ. რამდენჯერ შეგეშლება უნდა მოგხვდეს? ესე და ესე. იქ ადუღებული ყავას ერთი პლუსია კიდე. სტრაფად არ აცივდება. იმიტომ რომ ეს არის თვითონ თერმოსი ვით გახდა ეს გარედან ჭიქა. მოკლედ რიტუალი ვით გამოვიდა ამ ყავის მოდუღება რა. ის კიდე რა არის? ჩანთქილე, წყალი ჰოპ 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 დალიე. აი ეს ის უყარდა ხო. ნალექი. გაშემო რომ შემოიგდო. ნალექი მომიტანა გემაგუეთმა. ყავა ხო გავაგზავნე წიყა მოიტანა და ყავა გაძვირდებაო ხვალიდანაო. ხვალიდან ხო ბარბარე? რა? ხვალიდან გაძვირდებაო ყავა. არ ვიქი და კვირიდანო. ვიქი და. მოასწრო ჩულობაში 1.20-30 ლარს ავიყიდოთ. თელწელი გვეყოს. ადრესა ერთოთ არ ავსვავდი ხოლმე ყავას ალბათ. იონიც რომ ეყოლა, საერთოდ არ ავსვავდი ხოლმე ყავას. სტუმარი რომ მომივიდოდა, მაშინ გამახსენდებოდა რომ ყავა არ მქონდა სახლში. ეხლა კიდე
ეხლა ორჯი გასვლა მეც არა. თუ ვინმე არ არის და ვინ უჯდენში რო იტყვიან არ დავლე, მესამეს არ დავლე. ამ დროს დავლე ხოლმე. ეხლა 11 საკლი 10 წუთი თუ 5 წუთი და მე დავლე 5-ისთვის, 6-ისთვის, აი 4-ის შემდეგ როცა მოვახერხე. აი ასე და ამ დაგვარ. ეხლა აღარც თქვენ არ შეგაწყეთ თავს. აღარც მე აღარ გავაგრძელებ მეტსა. რაცა თქვენ და ისეთი იყო და მოკლედ აღარ გავწერავ ვიდეოს უაზრო სიტყვებით. დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე და ეხლა მეც ვეცემია საქმეს. ადექი თქვენ ცეცით და რავი, მე ისევ ერთად შევხვდებით უკვე ამით. თუ ამას დღეს არ გავაკეთებ და არ დავდებ ამის ვიდეოს, გამოწერა გავუქმეთ უყველა. გამოწერასთან დაკავშირებით ხო წეგან იუთუბერებთან და რო ვამბობდი დაწყებით ებმა მეთქი და რაღაცა. ჩვენც კი ვამბობთ ხოლმე, რა ვიცი, ახანდახან მეც მითქვია ხოლმე, თუ ოღონდ ეს იყო, თუ მოგეწონათ არხი, ვიდეო გამოიწერეთ არხი. მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ ითხოვოთ გეხვეწებით არხი გამოიწერეთო, ან ამე მაგ დაგვარი ძალიან გთხოვთ არხი გამოიწერეთ. არა. ერთ ხელო დადებ ვიდეოს ორჯერ, სამჯერ და ვნახავთ, გინდა რომ ნახავენ და სიტუაციაზე მიაჩნიათ, რომ კარგი საყურებელია, იმას თხოვნა არ უნდა. ისევ ვამბობ ხოლმე მეც, რა ვიცი, ბოლოს ის თუ მოგეწონათ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ თქვათ, რომ ძალიან გთხოვთ გამოიწერეთ არხი. იმიტომ რომ ეს ძალიან არ არის საჭირო, როცა თქვენ იმას გააკეთებთ, რომ თქვენი არხი იყოს სხვისთვის დამაინტერესებელი. ხოვნა აღარ დაგჭირდებათ ნამდვილად. თქვენ საქმეს მიაწექით რო იტყვიან. ოღონდ თქვენებურად და თქვენი იმით რა ქვია, თქვენი ელემენტები შეიტანეთ, რომ იყოს თქვენი. ასე. ეგაა ჩემი კომენტარი. რაც მე ვიცი, იმის იქით ნამდვილად არ ვიცი. დაგემშვიდობებით, ახლა მე წამოხტები, აჰა, კოკი წამყვა და ჰა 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 და მოჩეთ. მომავალ ვიდეომდე.